ესო მგითხარ რომ წუთისოფელში რომ ხარ არაფრით არ შეიყვარო და დავამატებდი წუთისოფელზე მედიტირება ეს დაუპისტოფასია. ფილოსოფოსები ყოველთვის წუთისოფელზე მედიტირებდნენ და წუთისოფელის მედიტაციის შედეგად მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ წუთისოფელი ცუდია. ამიტომ არის კი სხვა ქვეყანა. სწორედ იმ სხვა ქვეყანაზე ამბავი მოგვიტანა იესომ და ახალი ამბავი ეგ არის. კეთილი ამბავი ეგ არის. ხარებაც ის არის რომ მეგონა მკვდარი ვიყავი და იესომ გამაცოცხლა. მეგონა რომ ღმერთი ჩემზე გაბრაზებული იყო, განრისხებული, მაგრამ ეს რისხვა იესომ აიღო და ჩემი რისხვა მას დაატყდა თავზე და ამით მე მიხსნა რისხვისაგან. ჩემი გარდაცვალების პერიოდში რისხვა არიდებული მექნება. ამიტომ ჩემი გარდაცვალება არ იქნება ისეთი ტანჯველი, როგორც იესომ განიცადა. იესომ განიცადა ეს და დიდ თანაგრძნობით ვარ, როცა ვკითხულობ რომ აი მეც მასთან ერთად დავიტანჯე და რას ამარიდა ღმერთმა მადლობა მას. აი ესე იფიქრეთ და იაზრუნეთ ქრისტიანებ. აბა ის ქრისტიანობა ხოლმე რაც შემოგთავაზა სუბიექტივმა ტელევიზიამ თავისი გერონტოვიზიებითა და ნატალი მიყრული ხალხი როზის მადა ეს ეხლა იქა ვხვდლებით ზიან. თეოლოგია კიდე ეს ბეყე კაცი რო არის და თავი თარხან მოურავი და ამას კიდე ადორნელი დაემატა ავისე სისულელეები კიდე სეკულარული ისტორია და მერე ძველი აღთქმის ისტორიები და ღმერთი გვიყვარდეს უნდა ჩვენ და მისი დამახინჯების უფლება არ მივცეთ არავის და გავაკრიტიკე აბსტრაქტულ ვითარებაში არა ოფიციალურ დონეზე გავარჩიე გავაკრიტიკე და უკუვაგდე ეს. ეს სწორი მეთოდი არის. მე არ ამიღია თოფი და არავისთვის არ მისვრია. თუმცა სატანა ცდილობს დაგვანაგვიანოს. ვისინა შევიბზი მე? ამ ბოროტი ძალების წინაშე, რომელიც ეს ბოროტი ძალა იყენებს ჩვენ საყვარელ ადამიანებს, სოლ, შვილს, მეგობარს, ნათესავს, თვითონ შემოდიან და გვაომებს მუდმივად. უნდა ჩვენი მოსპობა თვითონ ხო აიღო სატანამ, ახლა ჩვენ ვიტევს. ამიტომ არის მუდმივი მებრძოლი, ნამდვილი მებრძოლი ქრისტიანია. ეს ყველაზე საშინელ მტერს ებრძვის ეს, უხილა მტერს. ადვილია ხილული მტერის იმას ფეხს დაუდებ, გვასესვრი და ან გაიქცევი ბოლო-ბოლო. აზრები რო შემოვა, ცულელური აზრები, არ გინდათ იმას ებრძოლოთ? აი ქრისტეს მეშვეობით. ამიტომ აი ეს სიტყვა გავაბატონოთ, აი ეს წარმოდგენები, ეს ხატები, ეს სახეები, ესე იგი ბიბლიური სახეები, მედიტაცია ამაზე. გავიხსენოთ კიდე ერთხელ, ღმერთი რა მოსიყვარულია, რას აკეთებს. ამით დაადასტურა მან სოფლიო, აი თუ კაცობრიობის მიმართ სიყვარული. ვაი იმას, ვინც ამას არიღებს. და ხო არიღებს ბუდისტური სამყარო, მუსლიმური სამყარო, დამახინჯული თეატრალიზებული ქრისტიანული სამყარო, თავიანთი ლიდერების ეკლესიის სახელები რო აქვთ, კალვინიზმი, ლუთერიანობა, იგი კათოლიციზმი, პატრიარქობა და მართლმადიდებლობა. დღეს ქრისტე დაწუნებულია და სულ ყველანუ გვატყუებენ რომ ქრისტიანები არიან. და დააკვირდეთ როგორი შეურაცხმყოფელი არის ხო ის რაც ახლა, აი 40-დღიანი მარხვა. რისი მომცემია? ვინი მარხავს? რას გვემაიმუნებიან? ასე მარხულობდა იესო ქრისტე? ასე მარხულობდა მოსე 3-4-ის რო გააკეთეს, არც წყალი დაულევია, არც პური უჭამია. ვინმე გააკეთებს ამას? ეს ღიპიანი ხალხის მარხვა არ გაიშვა კიდე. ვინ აკეთებს ამ მარხვას რო? ამით შეხვალს ამოთხეში რო. გამრიცხული ეგა. სიყვარული შეხვალი და ცოდნი შეხვალი, არაფერი არავინ არიცის და დაიწყო ეხლა მარხვა, გაიგზმა ზარები, გასცა განკარგულება საპატრიარქომ, არიქა მარხვა და აბა სამარხულო საჭმელები. აი ახლა იქნება ფულის შოვნა თუ იქნება მაღალი დონის ფული შევე ეკლესიებში. წავა და წავა სანთლობანა, ნაკურთხი პურები, ნაკურთხი ისენი, მე ხსნილობა, მე ამას მოყვება კიდე მეორე მარხვა, წელწადში ორი მარხვა. ხო რა მორწმუნია ქართველიერი და ამწმენას საი დაქცევისკენ როგორი მივყავართ? აქამდე ხო გვაქცევდა. ეხლა სულთა დაქცევის მოწმე ვართ. ასე რომ ის საჭიროა მეგობრებო, პროვიდენციული ის გამოიჩნოთ ღმერთისა და მიხვდეთ და მონაწილეობა არ მივიღოთ. რო ჩვენ ახლა ვერც ქართველის გადავარჩენთ და ვერც ვერავის. ლაპარაკი ჩვენი გადარჩენა, პიროვნული გადარჩენა. ერს თვითონ ღმერთი მიხედავს. და ერის მამებად ნუ დასახავთ თავს. და ნუ დასახავს საპატრიარქო ქართველი ერის სულიერ მამებად, რო შეუძღება მთელ საქართველოს სამოთხეში. ამას ბიბლია არ ადასტურებს, მეგობრო. არა, იქნებ ჯოჯოხეთში მიდენის ამ ხალხს. იქნებ კითხოს სვამ. კატეგორიული იმპერატივით არ ლაპარაკო. მიაზროთ რა. და გამოიმუშაოთ საკუთარი შეხედულება ბიბლიაზე დაყნობით, რამდენად არის ის თაყვანისცემა სწორი და მისაღები ღმერთვის, რაც დღეს საქართველოში არის. რა გახდა ეს ხატობანა, ეს დღეები, შაბათები, კვირები, ყოველი დღე კალენდარი გადატვირთულია ეს ლოცვები და საბოლოო ჯამში შიზოფრენიკული ახალგაზრდობაც თუ დადიან ბავშვობიდან სახეზია. თლიანობაში ერი იწრიტება და შემოგვესია სხვა ერი. წაგვერთვა ტერიტორიები. 8 მილიონი მოსახლე ვიყავით 19 საუკუნეში. დავედით 2 მილიონ 3 მილიონზე. ესეც აგრძელებს თავის შემცირებას. და ერთ ჩვენ ერთ დღეს მთელი ცივილიზაციები აღარ არის და დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ მარტო ისრაელი ერი იქნება. სხვა დანარჩენი
იქნება დამოკიდებულია მისი ყოფნა ღმერთის წმენაზე. ისე არ იქნება. ბიბლია ამას ადასტურებს. აბა მითხარით, რომელი ერი არის ეხლა ისრაელის გარდა როსავლოთ ჩვენ შემორჩენილი? აი მითხარით რომელი? ერთი არის, აჰა, ეგვიპტე, ისეთ დატოებულია რომ და იყოს, სირია და რა დღეშია სირია, ესეც უცი და ნაწინასწარმეტყველებია, მეორე წინასწარმეტყველებზე რო გადავალთ, რა ელოდებოდა, რა განაჩენი აქვს დამასკოს და სირიას და რა ზუსტად სრულდება ის, რაც დაიწერა ადრე 2700 წელს უკან, რაც დაიწერა, ესე იგი, როგორ სრულდება დღეს, რა ხდება სირიაში? ეს ის სირია არ არის დამასკო დედაქალაქი? ეს ის სირია არ არის, როგორი აწიოკებდა ისრაელის ერს? ასურეთი საერთოდ არის ნინევია დედაქალაქი? არ არის. სირია დარჩა. ბაბილონი არის? არ არის. სპარსეთი თავის მოდერნიზებული სახით ირანი გვაქვს, არის კი. ეგვიპტე არის, მაგრამ ნაწინასწარმეტყველები ამაცე. ისრაელს მარტო ესენი შემორჩა. ხო და ეხლა გამუდმებით ინგლისელები იქნება ეს, გერმანელები თუ ისენი. დაბეჯითებით შემიძლია ვთქვა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისრაელი იქნება ბოლომდე. ამასთან და დაახთქმა. სხვები დამოკიდებული არ იმაზე, როგორი დამოკიდებულება გვექნება ისრაელთან. მის კარავთან უნდა ვიყოთ ახლოს. ესე იგი, რა წმენა გვექნება ჩვენ? იმ შემთხვევაში ფიზიკურად ერი იქნება. თუ არა და ფიზიკურად ისევე განადგურდება, როგორც ასურელები და ბაბილონელები და იქ ვიღაცები გადარჩნენ. ისევე როგორც ქანაანელები და რახაბმეძავი გადარჩა. ქანაანელები დაიყვნენ. ეს მოელოდება საქართველოს. გააგრძელოს ესე ყალბით აყვანისცემა და არც ისე შორს არის ის დრო, რომ ეგ ქვაქვაზე აღარ დარჩება მანდა. აგერ თანდათან ახლოვდება. ერთი რაკეტა და დამთავრებული ამბავი. იფიქრებდა თურქეთი, რომ ესე გამწავდებოდა 2-3 თვის უკან. ხელხელ გადახვეულები რო იყო პუტინთან და 60% გაზი რუსებიდან რო აქვს. იფიქრებდა თურქეთი, რომ რუსეთთან ესე გამწავდებოდა მდგომარეობა, უიზო მიმოსვლა, მე ეკონომიკა, უამრავი თურქები იქ აშენებენ რაღაცას, იქ თურქებმა ხელი მოიტფეს ამ რუსებისგან, გამდიდა ძალიან ბევრი ლალელი, თელის ქალაქი გაშენდა. იფიქრებდა ვინმე, რომ ესეთი რამე მოხდებოდა? ასე რომ ღმერთის საქმეები, მეგობრებო, არავინ არ იცის. ღმერთის გარდა და ღმერთის საქმეებს მაშინ გავგაგიმინეს ღმერთი, როცა ღმერთის სიყვარულს ვამტკიცებთ იმით, რომ სულ ცოტა ვკითხულობდა გვესმის და გვიყვარს ის, რაც დაგვიტოვა მან. ვასრულებთ მის მითითებებს. და არც ისეთი ძნელი მითითებები დაგვიტოვა მან. არ არის ისეთი შეუსრულებელი. არ გჭირდება ეს შაბათებითა და კვირები დამძიმება. არ გჭირდება ეს მარხვები. არ არის საჭირო მარხვები, ნუიტანჯება ვინმე თუ ეშიში აქ. ნუიტანჯებით ხალხო. ქრისტე იწამეთ. მადლით ვარ გადარჩენილი და არა მარხვით. მარხვა კიდე იმან ჩაატარა, ვინც მადლის ეპოქის წინ უსწრებდა. მადლის ეპოქას ვიწინასწარმეტყველებდა. ასეთები იყო მოსე, ასეთი იყო ის ხალხი, რომ მარხულობდნენ. ასეთი იყო იესო. იესო მაგიტო მიმარხულა ჩვენი გადარჩენისათვის. მაგრამ მე რა შემჭირდება ახლა მარხვა? ხო მე შემიძლია სამედიცინო მოსაზრებით ჩავატარო ეს, რაღაცები აღიკრძალო დიეტურად, ის აბჭამო, ეს აბჭამო, მაგრამ რელიგიური მოსაზრებით დავამტკიცო ღმერთის სიყვარულით, რაღაცაი მუცელში საჭმელი არ ჩაუშვა, ეს არის სისულელე და კრეტინიზმი. იმიტომ რომ ვერ შევძლებ ამას. 3-4 დღის მერე ჩვენი ორგანიზმი წყობილებიდან გამოდის. არც ითხოვს ამას ღმერთი. და ნუ მაიმუნობენ, შიმშილობა, მარხვა, ვინი შიმშილა? ლოყები აქვს დასკდომაზე ადამიანიეს. რა 16 დღე გაძლო მას? ცოტაც და ქრისტეს გაასწრებდა? ან ვისა ირმეინაშვილი არის ნაშიმშილები? აბა გადახედეთ რა კლაუზნიკობა ეს. ზუსტად ასეთი მარხვა რელიგიურ სფეროში. დაიწყება ახლა მარხვა დეკემბრის 6-მდე. ხსნილი მე ეტაკებიან რესტორნები გადაიჭედება და ამას ეკონომიკური ფინანსური მხარეც აქვს. გაივსება ეკლესიის ხაზინა, გაღატაკდება ხალხი, განისხდება ღმერთი და ვინც ის კიდე რას გვიმზადებს მომავალ არჩევნებში, იქით წლებში, ვინ რას აიღებს მან, ვინ გაბატონდება, ვის ტყვეობაში აღმოჩნდებით, დავკარგავთ თუ არა სატრაბახო დამოუკიდებლობას? თავისუფლად შეიძლება ლაც და გაგვაუქმონ, გამოცხადდეს გუბერნიად, გამოცხადდეს ოლქად და აღარ იქნება ხა დაჭმა პარლამენტში ჯდომაზე, დაწყნარდება ქართველები, აღარჩენ აღარც მე გაერთიანდებან მტრების საბრძოლველად, რაც იყო ადრე კომუნისტების დროს. ახეთ რა უბედურება. ამიტომ ვისწავლოთ კარგად ბიბლია, რომ გავერკვათ, ვიცოდეთ ვინ გვწამს, რა გვწამს, რა არის ჩვენი წმენის ობიექტი, რა გვთავაზობს და რა პერსპექტივები გვაქვს ჩვენ. პერსპექტივები მართლა ძალიან ძლიერია ქრისტიანს, ნუ შეგვაშინებს, ნუ რა არც ჟამთაც ამ შეგვაშინოს, ნუ შეშფოთებიანი. არაფერი ამერიკას ჯერება. ამერიკა არის ჯერჯერობით ნომერ პირველი ქვეყანა და ჯერჯერობით ეს არის ქვეყანა პლანეტაზე, სადაც ქრისტიანული კერები არის. ბჟუტავს, მაგრამ არის. სხვაგან ასეთი ევროპაში არ არის. სხვაგან არსად არ არის. მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში არის კერები. ყველაზე ძლიერი, აი ამ საკითხებზე რომ მუშაობენ დღესაც. დღესაც სანამ ეს კერები არის, აი ამ ამათი სიყვალის გამო შტატებს არაფერი არ ემუქრება. მაგრამ სხვას კი ემუქრება. იმიტომ რომ ამას თავისი ამოცანა აქვს შტატებს. ისევე როგორც ადრე იმპერიები რო გადიოდა და იმპერიებში
Израилерс თავისი როლი ჰქონდა და დანიშნულება, ღმერთის სახე უნდა მიეტანა და აკი მიეტანა კიდევაც, რასაკეთებს მარდუხი ხო? რასაკეთებს კესთერში? უკვე ეს მინისტრად არის, ამანის ადგილი მან დაიკავა. რასაკეთებს დანიელი? რასაკეთებს ეგვიპტეში იოსები? როგორ დაიახლოა იმ წარმართმა მეფემ ასეთი ღვთისმიერი კაცი, რომელიც ყანწებზე კი არ დაიწყება ლაპარაკს? რა თქმა უნდა ღმერთის იმით იგივეს ეთყოდა, რასაც თავის ბიძაში სასწავლიდა. კარგი რაღაცაა ხომ ეს? ხოდა არ შეგვაჩვენო ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატები იმპერია არის, მაგრამ მისი იმპერია არ არის ტერიტორიული იმპერია, აი მიწების დაპყრობა. ეს ჩნობიერების იმპერია არის იმ დონეზე, რომ რა ვიცი, მთელ მსოფლიო აკონტროლებს. და ევროპაში ყავს ფილიალის სახით ბრიტანეთი. ისრაელთანაც ჰქონდა ამას კაი ურთიერთობა, ეხლა ცოტა რაღაც ვერლავეც არის, მაგრამ ამას გამოასწორებენ. ისრაელთან უნდა იყო კარგად. ეს მოთხოვნილება, ვინც ბიბლია იცოდა ამერიკაში წარსული დროის ლაპარაკობ ამერიკელებმა, მაგიტომ იყვნენ ისრაელის ყოველთვის მხარდამჭერი ამერიკელები. ხლა ამერიკელები დაჩაგრავენ ყველას თავის ეკონომიკით და თავის სამხედრო შეიარაღებით, მაგრამ ისრაელთან ეს პარტნიორობდა და თავისი უმცროსი ძმა იყო. გვერდზე ედგა მას. და აქ რო შესუსტა ურთიერთობა, აირია სიტუაციები. ხო, შეყანყალდა რაღაცა. ამერიკელებს აღარ აყავთ ჭუიანი, დაღუპულა ამერიკა, მარტო მე თუ მესმის ეგა. ჩემზე უკეთესი ხალხი ყავთ მაგათ და მათ წიგნებიდან მიხემძღვანელია და მკითხულობდა მაუცებს მათი ასეთი სიღრმის წვდომა ბიბლიაზე და იესო ქრისტეზე და არავისგან არ მისწავლიან მე ახლა სხვა ხო? ესენი არიან ჩემი მასწავლებლები ამ საკითხში და როგორ დავიჯერო ახლა რომ ესენი უკვე როგორ იცი ესეთ ღემაზე ზიან და არავინ არ იცის ეგა და ამას არ აფცელებენ და ღმერთი ხო უყურებს. ამათ თამიანთი როლი აქვს ხო? მაღალი როლი აქვს ამას. ანტიქრისტეს მოსამზადებელი პერიოდია და ვიღაცამ უნდა მოამზადოს ეს. რომელიღაცას დააკისრეს ღმერთმა. ვინ თუ არა ძლიერი ქვეყანა, ძლიერი იმპერია და როა ეს თოფები და ხმლებით არავის არ იპყრობს. სხვანაირად მუშაობს ეს ღმერთი, იყენებს ამერიკას. სუ სხვანაირად. და ისეთ რაღაც რებს ჩააგდებს მე თელერი ქვეყნებში, მეტი რო არ შეიძლება ეს გვერდზე გადგება. ამათი სხვა დიპლომატია არის. ამიტომ დღეს ძერჯეობით ეს ისევ ნომერ პირველი ქვეყანა არის. ნომერ მეორე ქვეყნის სტატუსი აქვს რუსეთს. ნახოთ ღმერთი გადააბარებს ამას პირველობას. მაშინ ვიტყვი რომ ანტიქრისტეს უკვე ისამზადებს. მაგრამ ჯერჯერობით არა მეგობრებო. ანტიქრისტეს მოსამზადებელი პერიოდი ყალიბდებარით ლიბერალიზმით, სეკულარიზმით, დემოკრატიით, თავისუფლებით. ამას ამერიკა ხორციელებს, სხვა ვერავინ. და რუსები ჯერ მაკდონეზე ვერ გავიდნენ. ამიტომ სრული ისე მაქვს თქვა დაჯერებით აი ამ წუთში ამ ეტაპზე, რომ შტატები ისევ ნომერ პირველი არის. და აი ისევ გასწორდებიან ამაზე. აი აგერ მოვა ახლა რესპუბლიკელები, არავით არის კლინტონი და არავით არის ხალე, ახლა მე ვერ დამაჯერებს ჩვენ, რომ ისევ დემოკრატები გავიდნენ. ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მე მაინც ჩემი მასში დავრჩები, თუ მოვტყუდები, არ არის პრობლემა, ახლა ეგეც რა. დავადასტურდება, რომ მე ადამიანი ვარ და ვწდები. აი რესპუბლიკელები უნდა მოვიდნენ ახლა. რო შტატები აკეთებს, ამათ ზალუცთ ეგა. რუსები არ არიან იმ დონეზე, რომ სოფლიოში დემოკრატიული პრინციპები ბოლომდე მიიყვანონ და მოამზადონ ანტიქრისტეს შემოსასვლელი პერიოდი. როგორი გაგებით ხმარობ, იცით ანტიქრისტეს არ შეგაჩინოთ განაცემა, ტყეპა, კივილ-წივილი. ანტიქრისტეს პერიოდი არის ილუზორული პერიოდი, რომ 60 იქნება დედამიწაზე. ამას ხო ამერიკა აკეთებს. დემოკრატორია შეაქრო კარგი ცხოვრება და არ გინდა და ბევრი ხალხი გადაიყვანა თავის ჭკუაზე საქართველოში, ირანში, აქედან არის სამოქალაქო ომები სირიაში. ამას ეს აკეთებს, რუსი ამას ვერ აკეთებს. რუსი რო აპირებდა თითქოს და ანტიქრისტე მან დამოა. რანაირად ათეიზმი და როგორ უნდა მოვიდეს ეგა? ათეიზმი როგორ უნდა გავრცელდეს? ესე იგი ათეისტური ქადაგებით ანტიქრისტე მოვი. ესეთ რამე არ შეიძლება. რელიგიური ფონი უნდა იყოს. ამხრივ ლიბერალიზმი და სეკულარიზმი ხელს უწყობს რელიგიურ პლურალიზმს. და აკი რელიგიური პლურალიზმია სოფლიოში. მაგრამ ებრძვის რას? რადიკალურ რელიგიურ შიზოფრენიას, როგორც არის მუსულმანობა, როგორც არის მართლმადიდებლობა, თუმცა მართლმადიდებლობა თავს ნებს ეგ დაპყრობით იმას არის, მაინც მიუღებელია, იმიტომ რომ ვერ შედის იქ ჰუმანური ისენი. აი საქართველოს მაგალითად, აი ხელის შემშლელი საქართველოს სწორედ ის არის, რომ ვერ ხორციელდება ბოლომდე ის და გადავადდება ანტიქრისტეს მოსვლა. ზუსტად ისე უნდა იყოს თელერიგის, როგორც არის კანადა, ამერიკა, ავსტრალია და თელერიგი ქვეყნები. მაგრამ ჯერ ხო არ არის ესე? აგერ ინდოეთი, ჩინეთი, აი ეს ბრძოლა მიდის. და ამ ბრძოლის ლიდერი არის ამერიკის შეერთებული შტატები. აბას ცადოს ვინ უნდა დაამარცხოს. რუსები ჯერჯერობით ვერაფერს ვერ გააკეთებენ. ეს პატარ-პატარა წკიპურტები არის ამერიკის წესში გასასამართავად. გამართება წესში, ჭკუას ისავლიან. აი რატომ? რომ ამათა აქვთ ეს მოვალეობა შესასრულებელი არა რუსებს. რუსებში არ ჩანს ეს. გაღატაკებულია რუსეთი. ეს ნაციონალურია. ნაციონალური დროში თქვენ სოფლიოში ადგილს ვერ მომზადებთ სატანას, ანტიქრისტეს, ილუზორულ პლანეტას, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამას არ თესავს ახლა დღევანდელი დასავლეთი, რომ 60 არის, მაგრამ ხელი შემშლელი არის, თქვა და აი კიდე ამ ქვეყანაში ეს იქ ეს. აი მოგბაძე დემოკრატია შევიდეს, თავისუფლება და 60-ც დადგება. თავისუფალი ბიზნესი, ეკონომიკა. აი ეს არ არის ილუზორულად. ხო ჩანს
იлюზორულად შტატებში, კანადაში თავს რა მაგარი ცხოვრება. მხოლოდ ქრისტიანმა იცის რომ აქ მაგარი ცხოვრება არ არის, ეს ღმერთმა დაუშვა. მაგარი ცხოვრება აქ არ არის. აქ არის ტანჯვა ცხოვრება. აი ეს არის ილუზია, მაგარი რამეა. რა სამოთხე დედამიწაზე სამოთხეს ვინმე აშენებს? კომუნიზმი რა შემეა ვერამე და აა მე დემოკრატიი დგინდა და ახლა ყველა კარგად იყოს. დემოკრატია რა, გატყავება მაღალ დონეზე. სამოთხე ეგრე არ არის მეგობრებო. მოწესრიგებული ეს რაღაცა ილუზორულად. ასე რომ აი ეს დემოკრატიული ღირებულებები, რომელსაც ადგილი აქვს დაიწყოს ლა და ამერიკა არის ამის თავკაცი და ევროპის იმ ქვეყნებს შეუტია, რომლებიც ნაციონალური ქვეყნები იყო და ევროპა ისეთ ნაციონალური ქვეყნია, საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, გერმანია, ნახეთ რა კაკაშკატრიალებს იქ. ჩააგდო ეგა. ეს ღმერთის მიერ არის გაკეთებული, გამოყენებულია ამერიკის შეერთებული შტატების სტატუსი. ამაზე სწორდებიან მთელი ნატო ყველა. ამას უპირისპირდება რუსეთი, მეორე ძლიერი ქვეყანა. შტატების მერე მეორე ადგილი მაგას აქვს. აი თუნდაც გაერთიანდეს მთელი ევროპა, ისევ რუსები არის მთელი სამხედრო შეიარაღებით, დემოგრაფიული და ტერიტორიით ყველაფრით. ესენი არიან ნომერ მეორე ამ ხრივ. ამათ შორის არის მუდმივი კონფლიქტი. მაგრამ ამათ შორის რუსეთი ვერ გამოიმარჯვებს. ჯობია რომ დაეკვემდება რუსს. ეს მოხდება. რუსეთი არ არის იმ დონეზე, რომ ამან გაავრცელოს სოფლიოში დემოკრატია და ჰუმანიზმი და თავისუფლება. თავის ქვეყანაში ვერაფერი ვერ გაუკეთებია. აი შტატები კი ამას აკეთებს. ამიტომ თუ იქ არეულობაა ევროპაში იმის გამო, რომ კაცრად ნაციონალურია საფრანგეთი, თურქეთი, იტალია, ესპანეთი, ეს ნაციონალური ქვეყნებია. წაიღეს ტვინი. ამერიკა არ არის ნაციონალური ქვეყანა, არც კანადა. ესენი ნაციონალური დროშით არ გამოდიან. გამოდიან პატრიოტული. განსხვავებაა პატრიოტისა და ნაციონალის შორის. პატერ ნიშნავს ადგილის სამყოფლის დამცველი. პატრიოტი არის შეყვარებული იმ ადგილზე, სადაც ცხოვრობ. ამხრივ ყველა ამერიკელი ერთად აღებული პატრიოტია, როცა ომი დაიწყება. არაბი იქნება, ქართველი იქნება თუ სომეხი იქნება ეს. ის ამერიკის ჯარის სამსახურში ჩადგება, როცა მტერი კარს მოადგება აქ. დამცველი იქნება თავისი სახლკარის. პატრიოტიზმი ეგ არის. და ნუ ჩავდებთ ამაში, ნურს თეოლოგიურ მნიშვნელობას მივანიჭებთ და ნურს რაღაცა სისულელე ლექსებით. ამხრივ კანადელიც პატრიოტია, მაგრამ არა ნაციონალისტი. რუსი არის ნაციონალისტი და არა პატრიოტი. ის თავის სამშობლოს არ იცავს. არიცავს თავის სამშობლოს არც საქართველოს. არც პატრიოტია და ნაციონალობის დროშით გამოდის. ეს კი დამღუპველია. აღარ შემოესია საქართველოს უამრავი ხარახურა ხალხი და მოსპო მთელი რიგი რაღაცები მათ. უმუშევრობა ყველაფერი არის და ასევე რუსეთი რა რუსეთი გონიათ ყველაფერი გააშეშეს იქ. ახლა ღმერთმა ისეთი მდგომარეობაში ჩააგდო თურქეთი, სტატუსი რუსების წამოიწია. წამოიწია და ისე მეორე ადგილის სტატუსი მიენიჭა ამერიკის მერე. აი ეს ორი უკვე არეგულირებს სიტუაციას. დაჯგუფებიან იქით და აქით. და რა თქმა უნდა, აუცილებლად პირველობა ისევ ამერიკის შეერთებულ შტატებს ექნება, იმიტომ რომ ეს ამზადებს ამ პერიოდს, იმიტომ რომ აქ არის ყველაზე მეტი თეოლოგები, ყველაზე მეტი ქრისტიანული ლიტერატურა, ასევე ანტიქრისტიანული, ასევე ათეისტური, აი ყველანაირი თეორიების ნაირსახეობა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამის ლიდერობას, ამ ლიდერობას მარტო ღმერთი წართმევს ამას. მე ჯერ ვერ ხედავ, რომ ეს ლიდერობა წართმეული იქნება და თუნდაც ჩინეთს გადაეცეს, თუნდაც ინდოეთს. ესენი როგორ გავრცელებენ სოფლიოში იმას, რომ ანტიქრისტე მოვიდეს. ამას ვინც ხელს შეუშლის, აქ ხდება არეულობა. ხელს უშლიან აი ნაციონალური ელემენტები თურქეთში, საქართველოში, რუსეთში, საფრანგეთში და ასე შემდეგ. საფრანგეთი რო ნაციონალური, ნახეთ რა გასყდა იქა. გაიგეთ ახლა ვინ გააკეთა ეგა? ვინ ამზადებს? ეს ტერორისტები ვის მომზადებულია? ამერიკის შეერთებული შტატების. ხომ არ გონეთ ახლა თავიანთ ჯგუფით არიან ეგენი? ვინ აფინანსებს? ამის ხელით აკეთებს ყველაფერს. რო ეს უტევს რუსეთს. ყველაზე მძლავრი ნაციონალური ქვეყანა თავის შეიარაღებით. ამიტომ თუ ეს დამარცხებული იქნა რუსეთი, დამარცხება იგულისხმება ცნობიერების დამარცხება, ესე იგი ესთეტიკური ღირებულებებით და არა ფიზიკურად. ამერიკა არავის ბომბებს არ იშვიათად თუ გამოიყენებს ამას. ისეც ისეთ დონეზე რომ დაარწმუნებს ყველას საჭირო ეს და აი გოსლავია პაჭიკოს გარმონივით დაშალა. იცით რატომ? ძალიან ნაციონალური იყო იუგოსლავია. ერაყი ძალიან ნაციონალური. თურქეთი, თურქიედა და წაიღო მემლეკე და წაიღეს ტვინი. ნერვე მოსაშლელი ნაციონალურია. ნერვები არ აღიშლება და კანადური ნაციონალიზმი და ამერიკული, ესე ნაციონალებს არ აწვევიან. დედამიწა უნდა იყოს ასეთი, ანტიქრისტეს შემოსასვლელად. შემდეგ მოხდება ქრისტეს მოსვლა. და ქრისტიანებს ჩვენ ეს გვახარებს. რა გვახარებს? ღმერთის სიტყვის შესრულება. ეს მახარებს მე. და არა ის დაქცევა რომელიღაცა ქვეყნისა და რომელიღაცა ბომბის ჩამოგდება. ეს რასასიხარულოა ქრისტიანისთვის. ღმერთის სიტყვა რო არ გამტყუნდა და სრულდება და სულ ამას წავლოთ ჩვენ მოყოლებული აგერ ის უნამითა როგორ შესრულდა ისა და შედიან. როდის აი ქანაანის ის როგორ ასრულდა ეხლა სად ისავის ესე იგი ნოეს შვილების სემი ქამი და იაფეთის აი მამა ნოემ აი ქამიზე როგორ იმასახრა და როგორ იჩინა თავი აი აქ უკვე ქანაანში განსახლებული ქვას ქვაზე რო არტოვებენ და მიდის საოცარი სისხლი მძღვრელი ომები
ტერიტორიის დაუფლება. ასე რომ წინააღმდეგობა თუ ჩვენში მაინც შემოგვიტანა სატანა თითქოს დაგვაფიქრა, უი ღმერთ აქ იყვე, ეს ჩათვალეთ რომ კონტროლზე აიყვანეთ, რომ ესე არ არის. ბიბლიაში არსად წინააღმდეგობა არ შეიძლება ღმერთი თავისთავად ეწინააღმდეგებოდეს. არსად. და როცა რომაელთა წერილში ჩვენ სულიწმინდა გვეუბნება რომ ქრისტიანს ეგ პირველ საუკუნეში რომის იმპერიის ქვეშ არის ეუბნება, რომ არ აჯანყდეთ, ეს რომ დაეცვათ მას. აკი არ მოხდებოდა ის რაც მოხდა ტიტეს სარდლობით რომ დაარტყეს. აჯანყება წავიდა, წავიდა ნაციონალურ ნიადაგზე, ანტიოქეები ფანეს რომ აუჯანყდა და რაღაც პატარა მოგებები ხელთიგდეს. ის აკი ის მაკაბელთა წიგნი კანონიერ იმაში არ არის შეტანილი. იმიტომ რომ ნაციონალური ეს. ეს ნაციონალური დროშით რომ ახლა მიდიოდეს ის უნავინი, ესეც კანონიკურ წიგში არ იქნება ამოვარდება. არა, მიწაუნდა ადამიანებს, დაპირდა ღმერთი და საცხოვრებელი მიწა ამება დაიმსახურეს და ვინც იქ ცხოვრობდა მანამდე, იმათ აღარ ეკუთვნით ეს. და განადგურებაც იმიტომ არის მითითებული, რომ თუ ცოცხალს დატოებ, მოგწამალავს ეს, იმიტომ რომ ცოდვილი ბუნება გაქვს შენს და ცოდვას ცოდვისკენ მიდრეკილება აქვს და ძმები არიან. ამიტომ არ უნდა დატოვო ეს. და რასაც არ აკეთებს ისრაელიელი, ამას არ აკეთებს. და ის ცოდვის საფუარი რაღაცაა, ეს ბოროტების საფუარები დატოვა ეს ამალიკელები, ამორეველები, ფილისტიმელები და მოდმევი გაუთავებელი ფილისტიმელებთან ომი. რასაც დავითი მეორე რა დღეში არა და როგორც იქნება ჩამოვარდება სიმშვიდის ხანა სოლომონის დროს. მაგრამ ამოძირკული არ არის ეს, აი თვითონ თავად პირველმა მეფემაც დაინდო აგაგი, ამალიკელების მეფე, შორეული ნათესავი მაგათი. და ამით მან დაკარგა აი სტატუსი, რაც ქონდა გააჩნდა მას, რომ არ დაენდო არც აგაგი, არც მისი შვილი, არც ცოლი არავინ. რაღაცა ამკაცრი განაჩენია, ხო? როცა ჰუმანიტარული პოზიციებიდან შეხედავთ კი, აბა ღმერთის პოზიციებიდან შეხედეთ. 430 წელი არაკმარა განა როა, ამდენი ხანი ცოდვა რო შეიძლება იყოს, ეს განმარავდება და იმ ხალხმა რა დააშავა. ვიც გამოსვლას აპირებს აქედან. სწორედ ღმერთ იმას იცავს და იცავდა ისრაელერს, იმიტომ რომ ეს ამასთან იყო, წმინდა იყო, შენ წმინდა იყავი და ჩვენ სიწმინდეს ხელსუშლის ის ვიგინდა რა ხალხი, სადაც ისრაელერი შედიოდა. ამიტომ მითითება იყო, გაანადგურე ყველა. და ეს ომი არის ღმერთიდან დაშვებული. ეს ჩვენ უყურებთ ომს და აა ჰუმანიზმი არის ისულელი. დღეს ჰუმანიზმი გრიალებს. სპორტული წესებით ომი. ჰაერში არ უნდა მოკლა კაცი და დაბლა რო ჩამოვა მაშინ უნდა ისრულო. ეს არის ყველაფერი ჰუმანიზმი და ამას არცელებს ამერიკის შეერთებული შტატები და მასთან დაახლოებული ევროპული ფილიალების ყველაზე ძლიერი ფილიალი ბრიტანეთი. დანარჩენები არა. ბრიტანეთი არის კიდე რომელიც ნაციონალური ძალიან არ არის. იყო და აღარ არის. სხვა დანარჩენები იქ ნაციონალურია პატარა დოზით, მაგრამ მაინც ყველაზე დიდი დოზი საფრანგეთია, იტალია, ესპანეთი, გერმანია, ევროპული მასი, აქეთ თურქეთი. აიღო თურქმენა ჩვენ რო ვარ, ჩვენ რო ვარ და არის თელამბავში და არ გამოვეს, ესენი ვერ გაავრცელებენ. ვერც გერმანელები. აი შტატები რატომ აქვს ლიდერობა ამდენი ხანი? ბიბლიიდან გავიხსნით ამას, რატომ არის ამერიკის შეერთებული შტატები პირველი? კარგი იქნებოდა რომ მას ვარიარე თქვა დიდი დოზით თქვა ქრისტიანობაზე, მაგრამ 64-ს ეს ვერ დაამყარებდა. ამიტომ ის უნდა შესრულდეს. და მე არ დაგავიწყდეთ. ყველაზე მეტად ებრაელების დამცველები ამერიკის შეერთებული შტატებია. ევროპაში არც საფრანგეთი, არც გერმანია, არც იტალია, ეს ანტისემიტურია ყველა. ა ბრიტანეთი იქით და აქით ამერიკაში. მაინც პირველობა ამერიკას აქვს. ისრაელთან მუდამ ეს იყო მხარდამხარ. ესიც აი ღმერთმა აი ეს გამოუჩინა ესეთი სამხედრო ეკონომიკური სტრატეგი. და ებრაელებიც აქ 6 მილიონამდე ნიუ-იორკში ცხოვრობს თუ არ ვცდები. ნახეთ, მაგრამ აი სახელმწიფო დონეზე ეს არ გამოვა. ესე იგი ხვდებით საიტკენმიდის ყველაფერი? ასე რომ ვისაც უნდა გადარჩება და ნუ გვექნება ჩვენ სახელმწიფო სიმედი რომ სახელმწიფო შეგვიყვან 64-ში. გამორიცხეთ ეგ როცა იესო მოვა მეორედ მოსულის დროს სატანა რო დაიბორკება მაშინაც კი როცა სატანას გამოუშვებენ 1000 წელს მერე მაშინაც ვინც ნაგემი ჰქონდა ცხოვრების ეს სიკეთე სიყვარული ღმერთისა ისინი გადაუდგებიან ღმერთს და ძალიან ბევრი გადაუდგება. ეს არ უცნაური რა ადამიანის ბუნება. რა უცნაურია ხო და ატყდება ეს აი არამაგედონი და ამით დამთავრდება აი ეს ისტორია რომელსაც ქვია კაცობრიობის ისტორია ბიბლიის პროექტით. და ამ პროექტში კიდე არის მანათობელი ზესავით ვარსკვლავით იესოს სიყვარული. და ვინც ამ სიყვარულს ჩაწდება ბიბლიაში ეს არის სიყვარული, იმას პრობლემა არ აქვს. რისთვისაც გაჩდი, გაჩდი შენ მარადისობისათვის, ნეტარებისთვის, სიყვარულისთვის, ხოლო სიყვარულის ობიექტი არის ღმერთი და არა სამშობლო, არა ქალი, არა ყვავილები და არა მხატვრობა. ამისთვის გავჩდით ჩვენ. დავმაღლეთ ესე დონეზე რომ ჩვენ მტრის სიყვარულს ვისწავლოთ.